მერი იყო. არ ვიცი. უბრალოდ ვიცით რომ ასეთი ადამიანი არსებობს მერად, მაგრამ ვინ არის რა წარმოადგენს ვერ გატყურებს. ნახე შეგაძინახე. არ ვინახე ეს ადამიანი ჩვენ. თვალწაკოს ნახულ. რით დაამახსოვრა მერმა მოქალაქეებს თავი. ქუთაისელებს ძირითადად ერთი პასუხი აქვთ. იოსებ ხახალეიშვილი ტელევიზორის გარდა არსად უნახავთ და დიდად არც მისი გაკეთებული საქმეები ახსენდებათ. 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებით მოსულმა მერმა 3 წლის შემდეგ თანამდებობა ვადის ამოწურვამდე დატოვა. ქუთაისელები არ ფიქრობენ რომ ამით ქალაქმა რამე დაკარგა, მაგრამ აბრაზებთ ის რომ ურეიტინგო მერი მთავრობას გადამწყვეტ არჩევნებამდე მხოლოდ 3 თვით ადრე ახსენდება. კაბინეტში ადამიანი არა, ჩვენ მარა ხალხთან ხომ ნახოს რაღაცა ურთიერთობა. მიუღებელია ჩემთვის როგორც მოქალაქისთვის, რომ არჩევნებამდე უნდა იმუშაო, რაცა ქალაქის ვერმა ასე ახლა გადავდექი, გადმოვდექი, მივდივარ და მოვდივარ, არა. ბერსამსახურეში მიმუშავია და თუ კი რამე არ მომეწონებოდა, მე სხვანაირ ხასიათს ვიღავ და მივატოვებდი. აი ესე, მაგრამ მაგე ქალაქის მერია პირველი მერია ქალაქში და გაკეთებული ქონდა რაღაცა და დარჩენილიყო ბოლომდე. ტელევიზორში სანახული თუ რა სხვა დანარჩენი არც მინახი. ქალაქში გაკეთებული არაფერი მინახია და პირადად ყოველთვეში მიყვარა წყალსან იაღვარს და არასოდეს გამორჩენილა. არც მერია და მერი და არც წარმომადგენელი ვინმე. ასე რომ გაყოფილება ჩვენთვის ადულტოვებია, შტაბეჟილება ისეთი რომ რამე დადებითი თქვა. დიდ და გამახსოვრად თავი. ყველაფრის ბატონო. ყველაფერი სიკეთე შემოიჭანა ქალაქში, გასაკეთებელი გააკეთა, გაუბჯები და არაფერი გაუბჯებია. შეხება ამ ხომია მაგასთან და ისე აი როგორც შეიძლება ვთქვათ რომ რამე გააკეთა ქუთაისისთვის, გააკეთა რამე? არაფრით არ დამახსოვრა და არაფრით. სანამ მერი გახდებოდა ბაზრის ყოველკვირეული კლიენტი იყო და მერი რო გახდა მერე ბაზარში არ დაგვინახავს. და განსაკუთრებით ვერაფრით ვერ დავამახსოვრა თავი როგორც ქალაქის მაცხოვრებელს და როგორც ქუთაისელ კაცს. მეტი უნდა გაეკეთებია ქალაქისთვის. ქალაქისთვის სასიკეთო საქმეებით ვერა, მაგრამ ჩამოლაბორანტებულმა მერმა თავის სურსის კრებსებიდან აგენტისა და ბოცას სახელით ბიუჯეტის ხარჯზე შეძენილი ძვირადღირებული ჯიპითა და უხვი იმერული სუფრებით კი დაგვამახსოვრა. ქუთაისელები ხახალეიშვილისთვის არც იმის დავიწყებასა და პატიებას აპირებენ, რომ მან დაანგრია ქუთაისის სავიზიტო ბარათად ქცეული კაფე სავანე, ქალაქის ისტორიულ ცენტრალურ სკვერში. იოსებ ხახალეიშვილს არ დაუსახელებია მიზეზი, რატომ მიდის, მაგრამ გვამცნო სად. ის საქმიანობას დედაქალაქში გააგრძელებს. ამის შესახებ ხახალეიშვილმა საზოგადოებას ჯერ Facebook პოსტით, შემდეგ კი ბრიფინგით ამცნო. მე მქონდა ყველა ვალაკებები საწავო ხელისუფლებასთან, ასევე პარტიის ხელისუფლებასთან, ჩემი თბილისში გადასვლასთან დაკავშირებით და გადავწყვიტეთ, რომ სანამ საარჩევნო კამპანია, როგორც ეთქვია, ნუ უფრო გახურდება, მანამდე მიგვეღოს გადაწყვეტილება. ის რომ ხახალეიშვილი ქუთაისელების არჩევანი არასოდეს ყოფილა და მისი თანამდებობაზე ყოფრით კი თუ ვინმე მიხეირა, ეს მხოლოდ თავად ხახალეიშვილი იყო, მოქალაქეების მსგავსად ეჭვიარებარებად არც ოპოზიციაში. ოცნება არაპოპულარული მერით არჩევნებზე გასვლას არ გარისკავს. ხელისუფლების პოლიტიკური ოპონენტები ირწმუნებიან, რომ იოსებ ხახალეიშვილის მოხსნის მიზეზი სწორედ მისი ურეიტინგობა, რაც ოცნების შიდა კვლევებით დასტურდება. როგორც ამბობენ, სუსის მოყვანა სუსივე წაიყვანსო, იმიტომ რომ არჩევნების წინ ქართულ მოძრაობა ვერ გაბედა ესეთი არაპოპულარული მერის გასვლა არჩევნებზე. ეს იყო მე, რომელიც არ ინტერესდებოდა მნიშვნელოვანი პრობლემებით, არავის არ უნახავს აი ამ პრობლემების მოგვარების ეპიცენტრში, მაგრამ მას ხშირად ხედავდნენ ამ ბიუჯეტის გაშლის უფრებზე. ქუთაისში ქართული ოცნება ოპოზიციასთან პირწმინდად მარცხდება, ამიტომ მიიღეს გადაწყვეტილება ქალაქის პირველი პირი, ჭალებში პირველი პირი, იმიტომ ის იყო ყველაზე დაბალი ლეგიტიმაციით არჩეული ქუთაისში. ეს მერი გაიშვა თანამდებობიდან. საკუთარი კვლევებით შეშინებული ოლიგარქი იშორებს ყველას, ვინც ხალხში პოპულარობა ვერ მოიპოვა. ასე ხსნის ხახალეიშვილის ჩამოქვეითებას ხატია დეკანოიცე, რომელმაც 5 ნომრით 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე ხახალეიშვილი დაამარცხა. ქუთაისი მთლიანად იყო ოპოზიციური და დარჩება ოპოზიციური და გაცილებით უფრო მეთხმას აიღებს ოპოზიცია ზუსტად ქუთაისში. ამიტომ ეხლა უთხეს რომ შენ წადი. დარწმუნებული ვარ, კარგი მერი იქნებით, იმიტომ რომ ეხლა ქუთაისელებს მერობა და მეობა არ გვეშლება. ჩამოლაბორანტებული მერი თანამდებობასაც და მშობლიურ ქალაქსაც ემშვიდობება. გიორგი ჭიღვარიას შემდეგ ის ქუთაისის რიგით მეორე მერია, რომელიც პოსტს ვადის ამოწურვამდე ტოვებს.